სერიალს წარმოგიდგენთ საიტი Cinemania.gr. გახმოვანებულია ajar.net.com-ის მიერ. ჰაშორიო, უბრალოდ დაამატე წყალი. მონაწილეობენ კარიბა ჰეინი, ფიბი დონკინი, ინდიანა ევანსი და ლუკ მიჩელი. გვიანობამდე გაკვეთილებს მეცადინეობდი, არ და ადრე უნდა დაწოლილიყავი. აჰა. როგორი დღის განრეგი გაქვს? 10 საათამდე ძილი, ბეკონი და კვერცხი საუზმედ. შემდეგ ზღვაში ბანაობა. ენერგეტიკული სასმელი საუზმედ და სირბილი. და მერე ხომ შეჯიბრი გაქვს თავისუფალ დაივინგში. გახსოვს? მაგრამ მთელი დღე ხომ არა. უნდა მოემზადო. რეკორდს თუ გაუმჯობესებ, ჩათვალე ნახევარი საქმე გაკეთებულია. ეს ჩვენი ბილეთია დიდ შეჯიბრებებზე. ვიცი. დალია. 15 წუთი გაქვს მოსამზადებლად. იატაკი უნდა მოვნიშნოთ, რომ ჩვენც მოხვდეთ კადრში. არა, თავად გამოიპრანჭე კამერასთან. მაგრამ შენ გვერდით ყოველთვის უკეთ გამოვიყურები. ღმერთო, ამდენი ხანი ვიმზადებოდით ამისთვის. მოდი უფრო მხიარულად. გინდოდა გეთქვა, რომ სოფია მზადებოდა ამისთვის დიდი ხანი. დღეს კეთილი ვარ. მე კი არც ისე. გასაგებია. გამარჯობა. გამარჯობა. რით დაგეხმაროთ? აქედან წამიყვანეთ. მართლა? არა. ჯობია დავრჩე. ზეინი გაღიზიანებს? თან როგორ? მიაფურთხე და წადი. მე მივხედავ ყველაფერს. ნუ ღელა. არ შეიძლება. ვილს დღეს მნიშვნელოვანი დღე აქვს. მხარი უნდა დაუჭირო. სიტუაციას ავუხსნი, რომ ზეინმა თავი მოგაბეზრა. ყველაფერს გაიგებს. კარგი, მადლობა. წავედით. ისამად არ ღირს რიგე. აი რითი გადაწყვიტე ჩემი გართობა. ერთხელ მაინც გაგახსენდა ზეინი, არა ზედმეტად დაკავებული ვიყავი თევზის გადაწყობით. სწორედ ეგ არის საჭირო. ასე რომ გაერთე, ერთი დღე მაინც. მაგრამ ეს უფრო სამუშაოს გავს. ამ შემთხვევაში რონის უნდა დაელაპარაკო. დელფინური არ ვიცი. აუზიდან ბურთები მოაგროვე, სადღაც უნდა წავიდე. გმადლობ. შვენიერია, დელფინი კი არა, მასხარა ხარ. ღონისძიების შემდეგ აქ პრესკონფერენცია გაიმართება. სადაც ოფიციალურად გამოაცხადებენ ვილის ახალ ნაციონალურ რეკორდს. ამაში დარწმუნებული ხარ? იმდენად, რომ მისთვის სიტყვაც კი დავწერე. სადაც იმედია მისი სპონსორიც არის ნახსენები. ხმის შემოწმებაც საჭიროა. რა თქმა უნდა. გინდა რომ პრეზენტაციის შემდეგ დავუკრათ? ამით ხომ რიკი უნდა დაკავებულიყო. სად დადეს? დასვენების დღე აიღო. დასვენების დღე? დღეს? ცოტა დასვენება სჭირდება. რამ დაღალა? შენ. რაღაცას ამბობდი ხმაზე. როგორ ხარ? პრეს-რელიზს ვასრულებ ადგილობრივი პრესისათვის. ამით რიკი არ იყო დაკავებული. რაღაც დიდი ხანი არ მინახავს. სხვა საქმეები აქვს. დღეს? თქვენ შორის რამე პრობლემაა? არაფერი სერიოზული. თან ყველაფერი უკვე გაკეთებულია. ჩემი დახმარება არ გჭირდება? არა, ყველაფერს ვაკონტროლებ. მისმინე. თუ რამე დაგჭირდება, მითხარი.
კარგი. აუცილებლად. მაბადია, ამის ხასიათი არ ვარ. ყველაფერს კლეოს მომუყვები. ეს სასაცილო გონია? რა გჭირს? არაფერი, უბრალოდ მთელი გზა მოვრბოდი. მორბოდი? სოფის ვარჯიში სქემაში შედის, რათა მთელი სხეული მტკიოდეს და ტვინი დუღდეს. და დასვენება? იქნებ წყლის ქვეშ ისვენებ. ალბათ, მაგრამ დღეს ყველაფერი სხვაგვარადაა. სოფის დღე. იმდენი იმუშავა, სპონსორი იპოვა. რა საჭიროა რეკლამა იმისთვის, რაც უბრალოდ მოგწონს? ყველაფერი გამარჯვებისკენაა მიმართული და მალე დამთავრდება. არ დამთავრდება. გარწმუნებ თუ გაიმარჯვებ, ყველაფერი მხოლოდ დაიწყება. მესი მოვალე ვარ. ზეინის გამო. საქმე მათში კი არა, ჩაყვინთვაშია. ყველაზე მთავარი კი შენშია. არ შეიძლება ცხოვრება სხვის სურვილებზე დახარჯო. ამაზე დაფიქრდი. ფიქრობ ყველაზე ჭკვიანი ხარ? არა. ვიცი შენი სუსტი წერტილები. აბარონი, ახალი თევზი ბურთის სანაცვლოდ. მოდი. ეს შენია. კარგი. ესე იგი, ყველაფერს სხვაგვარად გავაკეთებთ. ახლა ყველაფერს გავარკვევთ. მხოლოდ მე და შენ. მზად ხარ? ალბათ. აბა რას გრძნობ შენი მომავალი ჩემპიონი? და რეკორდსმენი. არ ვიცი. სულ ეს არის. და მოწინააღმდეგეების დამარცხების წყურვილი. ის ყურადღებას იკრებს. ეს მომზადების ნაწილია. მე აზარტიანი მომზადების ხილვას ვისურვებდი. ცოტა ხნის წინ კი ნაღამ დავეხჭი აზარტის გამო. ნერვიულობს. საპასუხისმგებლო დღეა. ალბათ. დაგეწევით. რა ხდება? მომბეზრდა მისი გამოხტომები. და მისი მხარდაჭერა არ მოგბეზრდა? მას რეკლამა სჭირდება, მეტი არაფერი. მას მისი ფულის დაბრუნება უნდა. ეს ნორმალურია. მე მისთვის ფული არ მომირხოვია. საიდან უნდა მოგვეტანა? შენი მეგობრებისგან? ხარდასაჭერადაც კი არ მოვიდნენ. დაივიწყე ზეინი. დაივიწყე ფული. ყველაფერი დაივიწყე გამარჯვების გარდა. და წინ. ყველაფერი მზად გვაქვს. დანარჩენ მონაწილეებს ველით. ნუ ღელავ. აი ისინიც.
მეჩვენება თუ ძალიან ძლიერები არიან. ამას მნიშვნელობა არ აქვს. მთავარი ფსიქოლოგიური განწყობაა. ისინი ვილზე ძლიერები არიან. ვილმა იცის რა უნდა გააკეთოს. ო, გაიმარჯვეს. წავიდეთ. გამარჯობა. ჰეი. გემზე რატომ არ ხარ? ვერ ხვდები ეს მინდა თუ არა. მაგრამ შენ ხომ სოფის უმტყუნებ. შენ ხომ მითხარი რომ არ უნდა მეფიქრე მასზე და ზეინზე. მე გითხარი რომ მათთვის მიზეზის კარნახის უფლება არ უნდა მიგეცა. რატომ ყვინთავ? შეჯიბრები, რეკორდები, ან კიდევ რაიმე თუ უბრალოდ გიყვარს ეს? იმიტომ რომ იქ, სიღრმეში, სილურჯე და სიმშვიდეა. იქ სხვა სამყაროა. გესმის? ეს ჩემი სიტყვებია. აი, სათხარ. რა ხდება? უბრალოდ ვფიქრობდი. რაზე? ჩაყვინთვაზე. მზად ვარ. წავიდეთ. რა თქმა უნდა მზად ხარ. შენ ამისთვის ვარჯიშობდი. წარმატებები მისურვე. წარმატებები. გმადლობ. რას აკეთებ? იცი მას ბორთის მოცემა არ უნდოდა. მერე? როგორ შეგეძლო ასეთი რამის გაკეთება? აქ ხომ მუდმივად ხალხი დადის. თავად დაიწყო. ისე მიწევდა. მოდა მეც მომინდა. დავალება შესრულებულია. შეგიძლია იქ წახვიდე, სადაც გინდა. არსად არ ვარ წასასვლელი. ასე რომ თუ კიდევ გაქვს სამუშაო გავაკეთებ. გამარჯობა. ვილთან არ უნდა იყო? არ დაიჯერებ, მაგრამ სოფი არ მიმიპატიჟა. როგორ განწყობაზეა? გონი არა უშავს. მოიცადე. ვილი რეკორდის დამყარებას აპირებს. მხოლოდ ზეინისა და სოფის მხარდაჭერით? ეს არ მახარებს. უკვე დროა. ჩემი ბიჭია. 60 მეტრი, ამას როგორ აჯობებს? ეს გაუკეთებია. მარტო ერთხელ. ის შეძლებს. აი? ყველა შენი ადრიადგომა და ვარჯიში ამ დღისთვის იყო. გაიმარჯვებ და ყველაფერი ჩვენია. დამარცხდები და კვლავ არაფერი გვექნება. ოჯახ გილოცავ. ვილ, მისმინე. ეს ყველაზე მთავარი ჩაყვინთვაა შენ ცხოვრებაში. ვიცი. ბოლომდე დაიხარჯე. როგორ არის? მზად არის.
რაღაც აგვიანებს. ნორმალურია. გამოდის რომ უკვე ძალიან ღრმადაა არა? ასე გამოდის. ეს წყალში ამ ბიჭზე დიდხანსაა. უკვე უნდა დაბრუნებულიყო. შეხედე. ეს 80 მეტრია. 80? ეს ახალი რეკორდია. გამოვიდა. გილოცავ. ეს რეკორდია. ჩვენ ჩემპიონები ვართ, გამოვიდა. მიხარია თქვენ გამო. ფოტო. რა დღე იყო? არ თქვა. ვილი სად არის? პრესას არ უყვარს დიდხანს ლოდინი. სად არის? უნდა ვიპოვოთ ჩვენი ჩემპიონი. სად არის ვილი? არ გინახავთ? ის აქ არ არის. აბა სად არის? ალბათ ისვენებს ყვინთვის შემდეგ. მართალია, დღეს ბოლომდე დაიხარჯა. ვიპოვე. ვილ? აქ ხარ? მიდი ჩაიცვი, ტელევიზიიდან გელოდებიან. მეჭვი მეპარება. სერიოზულად, ყველა გელოდება. მე არ წამოვალ. თავად ესაუბრე. მაგრამ მათ ჩემპიონი სჭირდებათ. ისინი კი მათ არ ჭირდება. ვიცი დაიღალე, მაგრამ ზეინს ვუღალატებთ. შენგან განსხვავებით ის მე არ მაინტერესებს. კარგი? ზეინი არ გადართებს. მაგრამ მე? ჩემი შრომის სანაცვლოდ არაფერი დავიმსახურე? დაიმსახურე. ამიტომაც ჩავყვინთე, მაგრამ მე ჯერ აღარ ვეზამ. არ ჩაყვინთავ? შეჯიბრეს ას არა. და არის სხვა გზა მსოფლიო ჩემპიონობამდე. არ მინდა ჩემპიონობა. არც მინდოდა. ეს შენი იდეა იყო. მე ეს შენთვის მინდა. ანუ სპონსორის ფული არ გაინტერესებს? მე ყვინთვა მინდა. მიყვარს და მორჩა. ეს ვიღაცამ შემახსენა. ბელამ? შეჯიბრი ჩემთვის არ არის და მორჩა. უკვე აღარ. კარიერაზე უარს მხოლოდ მისი ნათქვამის გამო ამბობ? მას ჩემი ესმის.
შენ გყავს ასეთი მეგობრები? ყველა თქვენ შეკითხვას უპასუხებთ, როდესაც ჩემპიონი გამოჩნდება. ყველაფერი კარგად არის? კი, მშვენივრად. ეს დიდი წარმატებაა. მისი ჩაყვინთვა უნდა გენახა. ნახე. შენ და სოფის ძალიან გაგიხარდათ. ჩვენ აღტაცებულები ვიყავით. ეს არის და ეს აღნიშნავდით. და გავიწყდა ვისი ლაპარაკები ზეინ. ბევრ რამეს ვხედავ. გაბრაზების მიზეზი არ გაქვს. საერთოდ. მაგრამ აქ წერტილს დავსვამთ. რას გულისხმობ? მეგონა ეგოისტი აღარ იყავი, მაგრამ შევცდი. იქნებ პრობლემა იმაშია, რომ შენ შეიცვალე. მართალი ხარ. საკმარისია ამის მოთმენა. რიკი. შევდებით. სერიალზე მუშაობდნენ მსახიობები გიორგი წერეთელი და მარიამ გიორგობიანი, ხმის რეჟისორი ლერი შეწირული. გახმოვანებულია აჭარა.net.com-ის მიერ.